მოგესალმებით თქვენ უყურებთ ფორჩხიძის კლასს. რა სიმღერას მოვისმენთ დღეს? დღეს მოვისმენთ Weekend's Earn It. Weekend-ი თვითონ არის ბოლო წლების ერთ-ერთი ყველაზე მაგარი აღმოჩენა. სხვათა შორის Daft Punk-ის აღმოჩენილია და მათი პირველი კოლაბორაცია Starboy და Avril Lavigne-ი იყო ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სიმღერები, მაგრამ აი სიმღერა Earn It არის ესეთი განსხვავებული და აი მისი ვოკალური მონაცემები ძალიან მაგრად გამოჩნდა და საერთოდ მაგარი ბიჭია და ვფიქრობ, რომ კიდე ბევრჯერ გვასიამოვნებს და მაგარ სიმღერებს შემოგთავაზებს. რით გამოირჩევა ეს სიმღერა? ეს სიმღერა არის იმიტომ არის მაგარი, რომ 21-ე საუკუნეში ახალგაზრდა ბიჭი გვთავაზობს 70-იან წლების ბლუს და ეს ჟღერს ახლებურად თანამედროვეთ და ეს old school-ი იღვიძებს 21-ე საუკუნეში. გვაჩვენე ბლუზის ელემენტები ამ სიმღერაში. ხო, ნუ აი ეს ბლუზის ელემენტები აი აქ აისახება. ერთხელ კიდე გავაკეთოთ ეს მყო მონაკვეთი. და ვინ გვიმღერებს? იმღერებს უმაგრესი მომღერალი, ესეც ჩემი აღმოჩენა, ნინა არაბიძე. Expect.